საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ბრიუსელში ვიზიტის ფარგლებში ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს და ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენს შეხვდა. როგორც კანდიდატმა ქვეყანამ, საქართველომ უნდა გააღრმავოს თავისი რეფორმები ჩვენი საერთო დემოკრატიული ღირებულებების შესაბამისად. რეფორმები, კანონის უზენაესობა და დემოკრატიული პრინციპები ევროკავშირის გზის საფუძველია. ასე ეხმაურება სოციალურ ქსელში ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი სალომე ზურაბიშვილთან გამართულ შეხვედრას. როგორც ის აღნიშნავს, საქართველოს მომავალთან დაკავშირებით გადაწყვეტილება შეიძლება მხოლოდ ქართველმა ხალხმა მიიღოს. ზურაბიშვილთან შეხვედრის შემდეგ განცხადება გააკეთა ურსულა ფონ დერ ლაიენმაც. მომავალი არჩევნები გადამწყვეტი ტესტი იქნება საქართველოს დემოკრატიისთვის და განსაზღვრული მომენტი ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობების მომავლისთვის, წერს ევროკომისიის პრეზიდენტი X-ზე. სერიოზულად შეშფოთებული ვარ საქართველოში არსებული სიტუაციით. არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე მართველი პარტია აგრძელებს დაშინების კამპანიას, როგორც პოლიტიკური ოპოზიციის, ისე სამოქალაქო საზოგადოებისა და ზოგადად მოსახლეობის წინააღმდეგ. ამის შესახებ ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრმა გაბრიელიუს ლანსბერგისმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისი თქმით, მართველი პარტიის ეს ქმედებები ევროპის საბჭოს ღირებულებებს არ შეესაბამება. მან მოუწოდა ქართველ დეპუტატებს და დიპლომატებს აიღონ პასუხისმგებლობა და უზრუნველყონ ვალყოთ, რომ საქართველო დემოკრატიის გზას დაუბრუნდეს. დღეიდან პარლამენტში 2025 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველადი ვერსიის განხილვა იწყება. პირველი სხდომა განათლებისა და მეცნიერების კომიტეტში დღეს 12 საათზეა ჩანიშნული. შემაჯამებელი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომა კი 15 ოქტომბერს გაიმართება. რეგლამენტის თანახმად დაგეგმილია ბიუჯეტის პროექტის მოსმენა ფრაქციებში, კომიტეტებსა და საპარლამენტო ჯგუფებში. 2025 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ასიგნებები 27 მილიარდ 46 მილიონი ლარით არის განსაზღვრული, რაც 2024 წლის დამტკიცებულ გეგმასთან შედარებით 2 მილიარდ 16 მილიონი ლარით მეტია. ისრაელმა ლიბანის დედაქალაქ ბეირუთის ცენტრალური ნაწილი დაბომბა, რის შედეგადაც სულ მცირე 6 ადამიანი დაიღუპა და 7 დაიჭრა. ინფორმაციას როიტერი ლიბანის ჯანდაცვის სამინისტროს ოფიციალურ პირებზე დაყრდნობით ავრცელებს. ასევე სამი რაკეტი დაარტყეს ბეირუთის სამხრეთ ნაწილს, დახიეს გარეუბან, სადაც ძლიერი აფეთქებების ხმები ისმოდა. შეერთებულმა შტატებმა ლიბანში მყოფი ამერიკის მოქალაქეებისთვის ჩარტერული ავიარეისები დანიშნა. ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა მეთიუ მილერმა განაცხადა. მისი თქმით, დღევანდელ რეისზე 100-ზე მეტი ადამიანი იმყოფებოდა, რომელთა შორის ამერიკის მოქალაქეები იყვნენ. რეისი ბეირუთიდან სტამბოლში გაფრინდა. ცნობისთვის, ლიბანის მთავრობის სტატისტიკის თანახმად, ლიბანში 1900-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა და 9000-ზე მეტი დაიჭრა საზღვისპირა ბრძოლების დაწყების შემდეგ, თითქმის ერთი წლის განმავლობაში. აქედან უმეტესობა ბოლო ორ კვირაში დაფიქსირდა. რუსულმა ძალებმა ხარკოვს მართვადი ავიაბომბები დაარტყეს, დაშავდა 10 ადამიანი, მათ შორის 3 წლის ბავშვი. ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. როგორც ხარკოვის საოლქო სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ოლეგ სინეგუბოვმა აღნიშნა, დანგრეული კორპუსის ნანგრევების ქვეშ შესაძლოა ადამიანები იყვნენ მოყოლილი და გრძელდება სამაშველო ოპერაცია. უკრაინის საჰაერო ძალების ცნობით, რუსულმა ძალებმა უკრაინის მიმართულებით 105 დრონი გაუშვეს, რომელთაგან 78 ჩამოაგდეს. ევროპარლამენტში ევროკომისიის ახალ შემადგენლობასთან დაკავშირებით მოსმენები და კენჭისყრა ნოემბერში გაიმართება. ამის შესახებ ევროპარლამენტის პრეზიდენტმა რობერტა მეცოლამ განაცხადა. მისი თქმით, თანამდებობებზე წარდგენილი კანდიდატების მოსმენა 4-დან 12 ნოემბრის ჩათვლით შედგება. სომხეთი ვერ ხედავს აზერბაიჯანის მხრიდან პოლიტიკურ ნებას სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერისთვის. მედიის ინფორმაციით, ამის შესახებ სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა არარატ მირზოიანმა ვარშავაში უსაფრთხოების ფორუმის ფარგლებში გამართული პანელური დისკუსიის დროს განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, არსებობს აზერბაიჯანთან სამშვიდობო ხელშეკრულების თითქმის საბოლოო პროექტი, მაგრამ არ არის ხელმოწერილი, რადგან აზერბაიჯანი ყოველჯერზე ახალ წინაპირობებს აჩენს. მისი თქმით, დიდი სამუშაო ჩატარდა ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ყველა გამოწვევის ესკალაციისა და სომხეთის ტერიტორიაზე თავდასხმების მიუხედავად.